რავი, მუსიკას რო ვაკეთებო და აზრი იყო რომ მუსიკასაც წერდნენ შვილო და რა ვიცი, მინდა გაიგე, ქვეყანა ამოტრიალდა. ჩვენი სპონსორია უფრო სწორედ ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia, ტექნიკურადაც, მორალურადაც, ფინანსურადაც. ყველაფრით. და ძალიან გვეხმარებიან, ოღონდ მართლა. კი. გვაქვს აი ესეთი რაღაცა, აი იმას ქვია ჯიგარი. სასირეთში ვიმყოფებით ეხლა, სოფელია ეგეთი, ეს არის ჩემი ეზო, უკანა ეზო, ასე ვთქვათ. სამწუხაროდ აქ არაფერი არ მომყავს, მცენარეები მიდგია მარტო. და რეები არის ამ ჯიგარში ეხლა? ჯიგარში არის, ჰო, ზემო ხანდაკში ვიყიდეთ, ერთი კაცი არის, პატიოსანი კაცი, ის აყიდის ამ ჯიგარს, იმისგან ვიყიდეთ. პატიოსანს რატო ვიძახი? სხვა ადგილებზე მიყიდია ჯიგარ, ზოგს ელენთა აკლია, ზოგს გული აკლია, ზოგს აქ არის ყველაფერი, გული, თირკმელები, ფილტვი, ელენთა, ეს არის თირკმელები. თირკმელები. ვაკეთებთ ტაფაში უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. იმის მოღამში რომ თბილისში იყო ეგეთი სასადილო ერქვა ხეორი, მიხვიდოდი, ძველებს ვისაც ახსოვთ, ტაფით მოქონდათ პირდაპირ გაკეთებული. აი ტაფაში ჭამდი? ხო, ტაფით, აი ტაფა, რკინის ტაფა იყო, მოგთან სქელი ტაფა იყო და ეს ცხელ.